parlamentis tamșdomare David Bartradze da tavdatsvis ministris pirveli moadrili Arartis sepertelatze dges 2008 წლის საქართველოს რუსეთის ომისას დაღუპული გმირის სერგო მელიას ოჯახს ესტუმრენ. David Bartradze მელიას ოჯახის წევრებთან საუბრისას აღნიშნა რომ საქართველოს 21 საუკუნეში ძალიან ბევრი გმირი ყავს. Უფროსი ლეიტენანტი სერგო მელიას საქართველოს შეერაღებული ძალების მეოთხე ქვეით ბრიგადაში მსახურობდა. Მას მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის პირველი ხარისხის ორდენი. Აგვისტოს ომის გმირი მოხალგვერდის სამხედრო სასაფლაოზეა დაკრძალული. Prost leitenanti Sergo Melia იყო ერთ-ერთი მგმირებიდან, ვინც თავის სიცოცხლე შეწირა საქართველოს, საქართველოს თავისუფლების დაცვას, მაშინ როდესაც ეს ჩვენ ქვეყანას დაჭირდა. Თუმცა მოვედი დღეს ამ ოჯახში, რომ კიდევ ერთხელ გამომეხატა ჩემი უღრმესი პატივისცემა იმ ოჯახის მიმართ, სადაც გაიზარდა საქართველოს გმირი და მათი სახელი. Არც Sergo Melias სახელი და არც ერთი სხვა გმირის სახელი, რომელმაც თავი შეწირა. Ჩვენი ქვეყნის დაცვას არ იქნება დავიწყებული.